Radia, Homolo, Darde, Dardo, Zeda, Organic Salad Sakartolo, the Salad Internet, Yamogisalme, Bitwellas. Kidder Hazalia Micharia is from Drevan del Dres, Nutradici, Same Pirtadua, Arabda, Mogisena, but Resalis Paras, Kevda, Hudza, Radio Duet, Itakostanis, the scientist of Storm Rabbit, Ada, Beria, Halisim, Redis Premier, Tim Sust, Armogit, Gnotronic, Alzheimer's Rigid, Pirulis, Tomari, Esegi Ulama, the Stone, Cheres, Sopo, Bedia, Gostomra, Sopo, Mogisalme, Saravam, Shuidopis, Salme, Piarda, Dardos. Ergums menels, momentre tragada gimalot. Medaja momentre. Talian di zikani, mem gundi alkopilo arak. Kesa otrat momentre. Es sheni da chweni brali ari, ko esi ko chweni. Soplio problem. Brali tumso medaja momentre. Isura ko tsuri ko ira tsagad ga chweni kada tsema. Iset bednieri varo. Xodam xod sat telefono chartu bital premier de. Basim gare bim tol chweni xatormet itamet isati. Ma ins vakteleb di chweni smenelis gant qobaze zrunvas covidis drosat. Tumsa ist umrianoba momentra. Khoda zalya mikhari is rom dges quest umre da ise alamazeb chvens gadatsemas chvens gadatsemas. Me zalya mikharia da svats chors amdeni khnis shemdeg momitsevs kide mghera. Kho. Tsotsqali momentra. Zalyan momentra da anu esegi vints akhla gvismes da vints akhla gviqorebs, anu shegitiat gviqorot kidets chvens Facebook gverdze radio ardai dardo dges garda imsob da premierdeba akhali simghera soposhe სროლებით, ასევე გვექნებათ ცოცხალი შესრულება. როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, რაცა შემგსტუმრობთ, და მიხარია ძალიან. მოდი სცენა აქ ამ აქ ხო. მე ძალიან მიხარია და მოდი ახლა რადგან გადაცემის საწყის, მაინც ყოველთვის საუბრობთ იმაზე, რომ იყო რაღაცა პაუზა, და არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიო მასშტაბით, როგორი იყო პირადად ჩვენთვის ეს თვეები, რითი გადაიტანე, რამ გადაგატანინა, ასე ვთქვათ, და რამდენად რთული იყო ჩვენთვის ეს სახში ჯდომა. It's a medallion did patisem dia sahlisseps, da winsos dautresat sahsharian gather tulebishulebs at a turmeram hilaram saketeben. Magram, I am pandemistros, cansa kutrebula, didi dozichovic zeni dia sahlisoba, baushepan opna, amasragats a plus. I am spelled drogamogish about what I said that's homagram. I am dozichasusashi, or martla. No, it's like what did it dozai, it's like Italian did it dozai, or is it Adaminus Rogor. Მე ვარ რომელიც სულ რაღაცა გადარბენაშია, სულ რაღაცა კონცერტია, გადაღება თუ რაღაც, აი სულ ჩემ შემოქმედებით წვაში ვარ ხოლმე. ეს პაუზა იყო ჩემთვის ცოტა არ იყო დეპრესიული და მე მინდა აქვე ჰიმზეც ორი ოდე სიტყვით გითხრა, იმიტომ რომ სწორედ აი იმ პერიოდში დაიბადა ეს იდეა ამ სიმღერის, კაკის და შენი ერთობლივი ასე ვთქვათ პროექტი, თუმცა საზოგადოება შემდეგ რაღაცნაირად გაიყო სავით, ხო, ყველას თავისი მოსაზრება ჰქონდა და შერას გვეტყვი. აი ამ სიმღერასთან დაკავშირებით, როგორ მოხდა მომღერლების შერჩევა და ასე შემდეგ. მე გეტყვით, ანუ რომ დაიწყო ეს ამბავი დარჩი სახლში, ეს სლოგანი რომ გამოვიდა, რაღაცა უცბად მომინდა, რომ რაღაცა გავაკეთოთ, ხო, კაკესთან ვიჭექი და აი ძალიან უკვე დეპრესია რომ მოდიოდა და სახლიდან გასვლა არა, რაღაც მეთქი გავამხნევოთ საზოგადოება, თქო და რაღაცა დაწერეთ, თქო და მართლაც ძალიან მალე, სადღაც 1 საათის განმავლობაში უცებ რაღაცა მოხაზა, ძალიან მომეწონა, დაურეკე ნანაცინცაც მეთქი აი მელოდიას გიგდებ ნანათქო და რაღაცა უცებ კაი ტექსტი თქო, კაი ლექსი რამე გააკეთე თქო და მართლაც ნანამაც უცებ ყველაფერი. Ну ორ დღეში გაკეთდა თაკო, მთელი დღე ვიყავით სტუდიაში, ვაკეთებდით არანჟირებას, ძალიან ბევრ მომღერალს მივწერეთ, აფთხოვეთ თუ შეეძლო, თუ არ გაურბოდა ამ შიშის გამო ამ ასე ამბებს. იყვნენ მომღერლები, ვინც გაექცა ზოგადად აი ამ. რა თქმა უნდა, იყვნენ, ანუ ისე ვიქიდან გამომდინარე, რომ ზოგს დიაბეტი ჰქონდა, ზოგი პანიკური შიში გვაქოდა. ოჯახში მოხუცებულები ყავს, ის ყავს, ეს ყავს, მოკლედ მე აბსოლუტურად გაგებით მიმოდაკი ყველას და ვინ შევიკრიბეთ, ნუ მოკლედ ესე შევიკრიბეთ, თორემ მე არანაირად არ განვისხოვებია ვინმე ვინმესგან, მე ყველასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, ყველა თავისი კუთხით და თავისი ნიშით მიყვარს და შესაბამისად აქ არ ყოფილა ვინმე რაღაცა, ჯერ უბრალოდ გული დამწყდა ძალიან, რომ ამას პოლიტიკური სარჩული დაუგეს, რომელიც არის აბსურდზე აბსურდი, ეს იყო უბრალოდ ჩემი ძალიან ისეთი ნებარ ყოფილიყო გამამხნევებელი მესიჯი, თვითონ სიმღერაზე ვიყავით აკო ძალიან გადართული. ამ ხმების განაწილებაზე მე და კაკი ვიყავით უფრო სიმღერაზე ჩართულები და ამ ვიდეო რგოლს, რომელსაც მე კლიპსაც ვერ ვუწოდებ, ანუ ამ შეკოწიწებული ტელევიზიის კადრებით და ჩვენი სელფური ოჯახური გადაღებით ხარისხზე და რაღაცა საოცრებაზე არისო ლაპარაკი, საერთოდ არ უყურებდი ამ ყველაფერს კრიტიკული თვალით. რაც ყველაზე მთავარია,
გავიდა რადიო იმედის რადიო კი არა ტელევიზიაში იმედის ტელევიზიაში კლიპის პრეზენტაცია და ძალიან ეჩქარებოდათ პროსა კლიპის ამბავი და ნუ ძალიან ნაჩქარებად მოხდა ეს ყველაფერი და მე რა თქმა უნდა თავს არც ვიმართლებ და არც ვარ ვალდებული რომ გავიმართლო მე უბრალოდ ჩემი კეთილი ნებით მინდა და ეს გამეკეთებინა ნუ არ ველოდი რომ ხა ხალხს ყველას მოეწონებოდა თუ რაღაც უბრალოდ ეს იყო ეგ ისედაც მე მგონი ეს იყო უბრალოდ რაღაცა სიმღერით გადაცემული მესიჯი აი რაღაცა მე ვფიქრობ რომ ეს კადრები რო არ ყოფილიყო და უბრალოდ სიმღერა გასულიყო ძალიან ბევრ ადამიანს მოეწონებოდა იმიტომ რომ რაღაცა ტექსტიც და მუსიკაც კარგი გამოვიდა ანუ ფიქრობ რომ კლიპმა უფრო ეს საზოგადოება და ხალხია იმ პერიოდში ძალიან ხალხი ნერვულად ძალიან ისეთ მდგომარეობაში იყო და რაღაცა არა ხო გადავატანი მე ყურადღება რაღაც მომენტში ჩვენ თავზე ავიღეთ ეს ლანძღვა და ამბავი უბრალოდ აი გასალანძღირა იყო მართლა ვერ ხვდეთ არ მომეწონა არ მომეწონა მეც ბევრის ნამღერი არ მომწონს და ბევრის შესრულება არ მომწონს მაგრამ ცხოვრებაში არ დამიწერია არასდროს არ ჩემს Facebook პოსტზე და არც საჯარო მითქვამს არა კოლეგიალურია არც არა კოლეგიალურია და ზოგადად არ მიყვარს ეს უარყოფითად ვიღაცის შეფასება ჩემი აზრია და დავიტოვე მე ვფიქრობ ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს და შემდეგ ყველას ისედაც ფიქრობ რომ ვერ მოეწონება ესა თუ ის შემსრულებელი ესა თუ ის სიმღერა და ესა თუ ის პროექტი რომელიც შეიქმნება ხა ბოლო ვიტნი ჰიუსტონს ყავდა მსოფლიო რომ შევდივარ მაგის ნამღერებზე იმდენ დისლაიკები აქვს რომ გული მისუხდება მე ხალხო როგორ ახარ და ალო ხო ხდები ანუ ძალიან ისეთი სიტუაცია და ხა ვიტნი პლანეტა რომელიც მთელი რა ვიცი სამყაროს მომღერალი იყო ყველას არ მოეწონები რა თქმა უნდა და ხა მე არავის არავის არც არ მე არ ვადარებ თავს უბრალოდ მე ჩემი პოზიციით მინდოდა მართლა რაღაცა გულწრფელად ხალხის გამხნევება და ვფიქრობ გამოვიდა ნუ ან რა თქმა უნდა იმ რაღაცა გარკვეულმა ნაწილმა ხომ მოიწონა კი რასაკვირველია კი კარგი სიმღერა მიყვარხა რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ მოდი გითხარი ვის ეკუთვნის ანუ მცირე ანოტაცია ამ სიმღერის როდის შეიქმნა როდის მე როგორც მახსოვს ანუ კოვიდის დროს უკვე ვიდეო ხო ანუ კლიპი ვნახე სადღაც მაგ პერიოდში რო იწყებოდა პროფილის ეთერში და პრემიერდა სიმღერა ეკუთვნის ჩემს უსაყვარლეს მეგობარს და უნიჭიერეს კაკი ბოლქვაძეს ლექსი ნანაცინცაძეს იმიტომ რომ თითქმის მთელი სიმღერები რასაც ვღერი ნანას ლექსებზია შექმნილი და გამიკეთა არანჟირება ჩემმა და შენმა უსაყვარლესმა ცირაბზე ცირა მოვიკითხოს უნიჭიერეს მაგრამ მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით მეც ჩაიწერა მისავე სტუდიაში ცირა საუნდ სტუდიაში და გადაიღო კლიპი ბეშა კვარაცხელიამ კაკი ბოლქვაძესთან ერთად იმიტომ რომ რაღაცა ეს იყო ჩემი პირველი სოლო კლიპი რომელსაც არ იცი როგორი პასუხისმგებლობით ვუდგებოდი გადავიღეთ მარტვილში მარტვილის კანიონები და დადიანების სასახლეა გამოყენებული და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრათ ამრიკო ყავაძეს ჩემს პირად დიზაინერს რომელსაც ისუნა ჩემს დილამაზე შენ იმიტომ ძალიან ლამაზი კაბები გაცვია კი და ჩემთ ამრიკოს დიდი მადლობა ვიკალოგუას მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბეკ ვოკალისტვის და ვაიმე ვინმე არ გამომრჩეს და ყველას იმიტომ რომ სასწაული გამოხმაურება ჰქონდა ამ ხო ეგ მაინტერესებდა მოწონება დაიმსახურა და ერთ კვირაში გავიდა ჩვენი COVID-19 კლიპი და ნუ ყველაფერი აი ამომიტრიალდა რასაც ქვია მაგრამ ალბათ ესეც უნდა გამეარა ალბათ და ესეც გაკვეთილია ჩემთვის კარგი დიდი მადლობა დავაპრემიეროთ ახლა სიმღერა და უახლოეს მომავალში გელოდები იმ სიმღერით ეთერს მიყვარო ვისაუბრეთ აუცილებლად აუცილებლად. ესე იგი მპირდები, არ დავასახელოთ სიმღერა, მაგრამ ძალიან კარგი იქნება, მე ისე ვფიქრობ და კარგია რომ შენც ქონდა აზრად მაგ სიმღერის გაკეთება. მოკლედ მოვისმინოთ სოფოს ახალი სიმღერა ჩვენს ეთერში ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს, ხო? აუცილებლად ყოველთვის. ჩემი საყვარელი არ დაიდარდო და თქვენ ყველა ფელის ტაფიში მოქმედებით. ჩვენც ასევე ძალიან გვიყვარხარ და მე მინდა წარმატებები გისურვო და ახლა შეგიძლია უკვე გაეშურო შენი პატარებისკენ. მადლობა კოჩ. Thank you.